18 ადამიანი დაშავდა დღეს დროშიკ არალეთში მომხდარი ინციდენტის დროს. დაპირისპირება დღის 3 საათისთვის არალეთის ძევნელთა დასახლებაში მოხდა. მოსახლეობასთან შესახვედრად ჩასულ ქართული ოცნების ლიდერებს შეხვედრის ადგილზე წინასწარ მობილიზებული ერთწოდებული ზონდერები დახვდნენ. ერთ-ერთმა მადრანმა კახიტალაძეს სიტყვი არის შეურაცხყოფა მიაყენა, რამაც კონფლიქტის პროვოცირება მოახდინა. მათ ქვები დაუშინეს კოალიციის წევრებს, დაშავებულია 10-ზე მეტი ადამიანი. ზონდერები განსაკუთრებული ადრესით გამოირჩეოდნენ ჟურნალისტების მიმართ. ყველაზე მეტად საინფორმაციო სარჯენტო ქართლიჯის ჟურნალისტი საბა ციციკაშვილი დაზარალდა. სხვა დაშავებულებთან ერთად ის დროის საავადმყოფოში გადაიყვანეს. დაზარალებულთა შორის მეცხრე არხის დროის კორესპონდენტი ნოდარ სხიტლაძეცა. ბოლო ინფორმაციით ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნოდარ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. გისმენთ, რა არის ახალი, როგორია დაშავებულთა მდგომარეობა? დაშავებულთა შემდგომარეობა ამჟამად ამაკმაყოფილებელი არის. როგორც იცით, კარალიცის დევნილთა ჩასახლებაში ქართული ოცნების წევრების ზონდერ ჯგუფების მხრიდან დაპირისპირება მოყვა. განსაკუთრებული აქტიურობით დეპუტატ ბადრი ბაცუშვილთან დაახლოებული პირები, გიგი გოჩაშვილი და ძმები კახნიაშვილები გამოირჩეოდნენ. საერთოდ ჯგუფში კარალიცის დევნილთა ჩასახლების მამასახლის მათ მიიღო მონაწილეობა. ამ ყველაფერს თან დაერთო ქვების დროლა ზონდერების მხრიდან. ამ დროს დაშავდნენ ჟურნალისტებიც. შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტ საბა ციციკაშვილს აღენიშნება დაზიანებები. ყიარი შეურაცხყოფა, სიტყვა და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს თრიალეთის ჟურნალისტ ნინო ბოლაშვილს. ასევე დაზიანებები მიიღეს საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრას ჟურნალისტებმა. ერთ-ერთ მათგანს კი საერთოდ კამერაც კი წაართვეს. დაზიანებები ასევე ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა მიიღო. დაზარალებულმა ჟურნალისტებმა შესაბამისი განცხადებით ორი სამხარეო პოლიციას უკვე მიმართეს. ონდერ ბრიგადები იყვნენ მობილიზებულები, ბადრი ბასიაშვილთან დაახლოებული პიროვნებები. ისინი ძალიან აგრესიულები იყვნენ ჟურნალისტების მიმართ. ერთ-ერთმა ქალბატონმა დამიმტვრია მიკროფონი და ასევე ფიზიკური შეურაცხყოფა ფიზიკურად გამისტორდა. მაისურა ძლევანი ბოჩაშვილები ძმები გავარიწიეს ჩემკე პირადად, მომართეს სახელი და გვარით და მათ დიდი ხანია უნდა და ჩემი ცემა როგორც გავიგე. ვერ გამომგრიზეს ამ ხალხისგან, ხალხო გამომგრიზა ხელიდან. ჩვენ ახლა ქალაქის საავადმყოფოსთან ვიმყოფებით. ქართული ოცნების 10-მდე დაზარალებული სწორედ ამ საავადმყოფოში მოიყვანეს. ექიმის კახაბერ გასიტაშვილის განცხადებით, მათ მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. 9 მათგანმა მსუბუქი დაზიანება მიიღო, ხოლო ერთის მდგომარეობა არის შედარებით რთული. თუმცა დაზარალებულები ამბობენ, რომ მათ მძიმე დაზიანებები მიიღეს და აქვთ ტვინის შერყევის სიმპტომებიც. ასევე, როგორც მე ახლა ხალხს მაცნობეს, საავადმყოფო ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ოფიციალურ დოკუმენტს, ეგრეთ წოდებულ ფორმას, გაურკვეველი მიზეზების გამო არ გასცემს და პაციენტები საერთოდ შესაბამისი რეგისტრაციის ის გარეშე გამოიკვლიეს.
მიხოვე რაქცემე და აკონაქცემო და დამიშინეს მუშტები დაახლოებით 2-3 ადამიანი მერტყო და კეთები გადამარტყეს და თუ კი რაღაც აიღო წამაქციეს გამთიშეს იქვე მერე გამომიყვანეს ჩვენმა ხალხმა და წამომიყვანეს სამოცხეს და ქვები და რაღაცე თუ კი რაღაც არსებობდა მომხდა და მოვედი აგერეთ სამანტყოფოში 13 დაზარალებული სხეულის ძერელი დაზიანებით ჩაუტარდა შესაბამისი რენტგენოლოგიური გამოკვლევები, ტრავმატოლოგის, ქირურგის, ნეიროქირურგის კონსულტაციები, მათ ჯანმრთელობას და სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრებათ. ქართული ოცნების ლიდერები კვლავაც გორში რჩებიან და მოსახლეობასთან შეხვედრებს სხვალიდან განაახლებენ. რაც შეეხება კარალიცის დევნილთა ჩასახლებას, ამ დროისათვის იქ სიმშვიდე არის, იქ დატოვეს ტერიტორია, დატოვეს ასევე ზონდერჯგუფებმაც და ასევე რაც შეეხება ადგილობრივ თვითმმართველობას, მომხდარის შესახებ რაიმე კომენტარს ადგილობრივ თვითმმართველობაში საერთოდ არ აკეთებენ. დიდი მადლობა, ეს იყო გორიდან ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ სხირტლაძე.